დღეს მოხდა ძალიან კარგი რაღაცა. რისი თქმაც ფიზიკურად არ შემიძლია თქვენთვის. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში და არ ვიცი, აი როგორი ბედნიერი ვარ, იცი, თუ ყოფილ ხართ ესეთი ბედნიერი, რომ გეშინიათ, რომ ცუდი რაღაც არ მოხდეს. აი ეგეთი ბედნიერი ვარ. ამ დღეს ველოდებოდი ძალიან დიდ ხანს და ეს დღეც დადგა. ეხლა თქვენ ძალიან ბევრი კითხვები გაგიჩნდებათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც მოვა ამის დრო და ძალიან მალე მოვა, სულ რამოდენიმე თვეში თქვენ ამას გაიგებთ და მე მადლობა მინდა გითხრათ იმ რწმენისთვის, იმ დობისთვის, იმ სიყვარულისთვის. იცით, ხანდახან ვდებ ხოლმე ვიდეოებს, სადაც მოწყენილი ვარ. ეს ბუნებრივი მომენტია ცხოვრებაში. არა ვართ ადამიანები ისე, რომ სულ ვიყოთ ბედნიერები, სულ ვიყოთ ლაღები, სულ გქონდეს რაღაცნაირად აი ყველაფრის ხასიათზე ვიყოთ. მეც ვტირი, მადლობა, მეც ვარ მოწყენილი და მეც განვიცდი ბევრ რაღაცებს. ადამიანი ვარ, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელსაც ესე იცი ერთი კითხვა დამისვეს ამას წინათ, რა ის თქვენ ოცნებობდითო ასეთ კაშკაშა ცხოვრებაზეო. მე მადლობა ღმერთს ძალიან ბევრს ვიბრძვი, რომ ყველაფერი მქონდეს, რაც მე ვოცნებობდი, მაგრამ ამ ყველაფრის უკან ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ნერვიულობა, სტრესი, იმედგაცრუებები, ბულინგი, ბრძოლა, ფარული ბრძოლა, რაც თქვენამდე არ მოდის და თქვენ უბრალოდ ხანდახან ადამიანები, რასაც გაწვდენ ინფორმაციას, ხანდახან იმას უყურებთ. მე იმას კი არ ვიძახე, რომ რაღაც, ანუ თქვენ ვერც კი წარმოვიდგენთ ეს ადამიანები და ეს ხალხი როგორია სინამდვილეში და რამდენ რაღაცას აკეთებს, რომ რაღაც ის და ძალიან რთულია, როდესაც ამ სამყაროში ხარ ერთი და ყველაფერს გინდა გაუძლო, ყველა მხრიდან რა. და ამიტომ არის ხოლმე, რომ შეიძლება ხანდახან სევდიანი დამინახოთ, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ სევდიანი თამო არ აქვს მიზნები, ან თავი ჩაღუნა და ან არა, მე უკან არ ვიხევ არასოდეს. ეს არის ჩემი პლუსი, რომ შეიძლება ვიტირო ერთი დღე მე დეპრესია არ ვიცი როგორია, არც ვაძლევ ჩემ თავს, რომ დეპრესიაში ჩავარდე. ვინერვიულო, მაგრამ რო გავიღვიძებ მეორე დილით, ესე ავწიო, რუტინა ჩავიტარო და ვთქვა, თამოშენა რა გაქვს დარდის დრო. ხო და დღეს ბედნიერი თამო ვარ, თან არ მინდა რომ გამიხარდეს ძალიან. იცით რატო არ მინდა ცუდი რაღაც ვსმეშინი რაღაც, აი სიხარულს ბოლომდე ვერ შევიგრძნო ვერასოდეს. არ მინდა რომ ჩემ თავს მივცე უფლება, რომ რაღაც გავიხარო ბოლომდე და აი რაღაც ვიბოჭები. არ შემიძლია რომ ბედნიერება მოვიდა ჩემი ზუკაც. კარგით, მიყვარხართ.